ჩვენი ისტორია 150 წლის წინ დაიწყო. ბანკი მეწარმეებმა მეწარმეებთან თანამშრომლობის მიზნით დაარსეს. ეს იყო ფიზიკური და კორპორაციული კლიენტების ერთგული სამსახური. ბანკი, რომელიც დასაბამს მისცემდა მრავალ ახალ იდეას თუ წარმოებას. 150 წლის განმავლობაში თქვენი ენერგია, სიახლისადმი სწრაფვა და მსოფლიოს შეცვლის სურვილი მუდმივად სიახლეების დანერგვის სტიმულს გვაძლევდა. თქვენი გამოწვევა ყოველთვის ჩვენი გამოწვევა იყო და იქნება. და რადგან თქვენ ყოველდღიურად გახართ მათ წინაშე, ჩვენ თქვენთან ერთად დავძლებთ ამ გამოწვევებს. ადაპტაციის, ცვლილებების განხორციელების და საქმის წარმატებით დაგვირგვინების 150 წელი ჩვენ ერთმანეთის გვერდით დგომით გავატარეთ. არაფერი გვაძლიერებს ისე, როგორც გუნდური სულისკვეთება. ყოველი ჩვენგანი მნიშვნელოვანია. ჯგუფი სოსიეტე ჟენერალი.